გამარჯობათ, მე ვარ დავით როჭიკაშვილი. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ნინოწმინდაში, შეპესი ახალი ქართული პროდუქტის მეფრინველეობის ფერმის ტერიტორიაზე. ყოველთვის დაინტერესებული ვიყავი სოფლის მეურნეობით. 2013 წელში გადავწყვიტე ამეშენებინა ფერმა, ავიღე შეღავათიანი აგროკრედიტი, შეღავათიანი აგროკრედიტის საშუალებით ავაშენე ფერმა და 2014 წლიდან დაიწყო ფერმამ ფუნქციონირება. მყავს კვერცხმდებელი ქათამი 20,000 ცალი. თავიდან გაგვიჭირდა, საკვებს ჩვენ თვითონ ვამზადებდით, პრეპარატების მოძიებაც ცოტა ჭირდა. 2017 წელში აღმოვაჩინეთ ესეთი ფირმა შეპესე ინვეტი, რომელთანაც გავაფორმეთ ხელშეკრულება და 2017 წლიდან ინვეტი გვამარაგებს საკვები პროდუქტებით, გვიწევს ვეტერინარულ მომსახურეობას და სამედიცინო პრეპარატებითაც ინვეტიდან ვმარაგდებით. კმაყოფილი ვართ თანამშრომლობით, დღემდე ვაგრძელებთ მუშაობას.